როდის დაიხია უკან. საერთოდ ის თემაც, რომ ქართველებს ომი არ შეუძლია ბრძოლისთვის არის, ეს არის ზღაპარი. მე არ ვიცი ამ ზღაპრებს ვინ ახორციელებს, სამწუხაროდ ჩვენი ისტორია რუსულ კავკაზია მოჭრილი, მაგრამ როგორ ფიქრობთ ხა, ომი რას ქვია? ის რაც იგივე სპარსეთის წინააღმდეგ ხორციელდებოდა, ის იყო ომის შემადგენელი ნაწილი, უბრალოდ აქ იყო ბრძოლები და აქ იყო ბრძოლებს შორის ცალკეული შერკინებები. იყო ესე რომ ვთქვათ გენერალური ბრძოლები, რომლებიც ხშირ შემთხვევაში ომის ბედს წყვეტდა, მაგრამ ქართველი იბრძოდა მუდმივად. ანუ მისი ომი არ შემოიფარგლებოდა მარტო ცალკეული გენერალური ბრძოლით. სამწუხაროდ ჩვენ აქაც ბევრი რამე გვაქვს გადასახედი იმისთვის, რომ ქართული კაცის მენტალობა და ბუნება გავიგოთ. მე კიდევ ერთხელ ვამბობ, მე მქონდა ბედნიერება ქართველებთან ერთად მებრძოლა და მენახა ისინი ბრძოლის ველზე. და მე ვიცი, რომ ქართველი არის ყველაზე ჯიუტი მებრძოლი, რომელსაც ყველაზე მეტად უკან დახევა უჭირს და არ უყვარს. ეს ქართველი ჯიუტდება, კიდევ ერთხელ ვამბობ, მაშინ ვიყავით 30 კაცი და 150 კაცი დაიღუპა მოწინააღმდეგეს, ხო? სხვა არაფერი აქ იგივე ქართველების სიჯიუტია, რომელსაც არ სურდა ამ პოზიციის დათმობა. თუ გააზრებული ქონდა, რომ იმ პოზიციის დათმობით უფრო მეტ დავკარგავდით. და თავგანწირვის მომენტი დადგა ამ შემთხვევაში. რა თქმა უნდა, ერთი მეორე ხელს არ უშლის. ერთია რომ შენ გააზრებული გაქვს თუ შენი მოქმედებები რაც გამოიწვევს და მეორეა ამ გააზრების შედეგად შეგეძლოს. ანუ ხორციელი შენი სხეული დაიმორჩილო და არაგიტანოს შიშმა. ეხლა ნებისმიერ ადამიანს შიში ეს არის მდგომარეობა, როცა ადამიანი თავის მოქმედებებს ვერ იმორჩილებს, ხო? და ქართველი ყველაზე ნაკლებად ვარდება პანიკაში. რა თქმა უნდა, მე ბევრი ადამიანი მინახია პანიკაში, მაგრამ ხშირ შემთხვევაში უმეტესწილად ეს არის ის, რომელსაც შეუძლია, ანუ სამხედრო მანქანა, რომელსაც შეუძლია განუწყვეტლივ და მუდმივად იომოს და იბრძოლოს. მაყურებელს აქ ესეთი კითხვა, სანაკოების მთავრობა რო შეიქმნა, რატომ არ გავაპროტესტეთ აი ეს საკითხს, ამ საკითხს დაუბრუნდებით ცოტა მოგვიანებით, ეს უფრო პოლიტიკური საკითხია. ეხლა მე მინდა რაღაცა გარკვეული დასკვნები ესე იგი შევაჯამოთ ეს ჩვენი მსჯელობა, უფრო გასაგები რომ გახდეს, იმიტომ რომ ჩვენ სხვადასხვა მიმართულებით ვიწყებთ მსჯელობას და მე ვფიქრობ, რომ მაყურებლისათვის შიშობ რომ მოსაწყენი არ იყოს. ჩვენ სამი სამხედრო ვზივართ ექსპერტი აქ ფაქტიურად, სამი ოფიცერი და ვლაპარაკობთ თემაზე, რომელიც ჩვენთვის ნათელი არის და მსმენელი ნაკლებად არ ვიცი, ყოველ შემთხვევაში ამას მე ვერ ვიგებ მესიჯები ძალიან ცოტაა და სხვა საშუალება იმ წუთში მე არ მაქვს იმისა, რომ ვიმსჯელო, რა თქმა უნდა, ხვალე უკვე მეწოდინება დაგვიკავშირდებიან და გვეტყვიან და მაგის მიხედვით გავაკეთებთ, ამაზე რამდენიც საინტერესო იყო აი ეს მსჯელობა, ამიტომ მე მინდა რომ რაღაც შედეგები შევაჯამოთ. პირველი ჩვენ მივედით იმ დასკვნამდე, რომ სამთავრობო კონფლიქტი, რომელიც იყო წამოწყებული ეს სამივე პრეზიდენტის დროს, ეს არის შემადგენელი რგოლები ერთი ჯაჭვის, ამას რუსეთის აკეთებს რუსეთის ინსპირაციით ხდება და ერთ-ერთმა ხელისუფალმა, ასე ვთქვათ, რბილად რომ ვთქვათ, ვერ გაართვა თავი იმას, რომ არ ჩათრეულიყო აი ამ ხაფანგში, რომელსაც რუსეთი რომელიც ჩათრეულიყო კი არა, სპეციალურად იქნა ჩათრეული. ესე იგი, ბატონ თემური უფრო ამძაფრებს აი ამ დასკვნას და თქვენ პრეროგატივაა და აქედან გამომდინარე გასაგებია. მე ამ შემთხვევაში ვარ ჟურნალისტის პოზიციიდან გამომდინარე და ამიტომ გეუბნებით, რომ მოდი ესე ვთქვათ, ვერ გაართვეს თავი ამოცანას, რომ არ ჩათრეულიყვნენ აი ამ ხაფანგში. თქვენ ამძაფრებ სიტუაციას და იძახით, რომ ისინი შეგნებულად იქნენ. არ ვამძაფრებ, ასეთია სიტუაცია. სიტუაცია არის აგეთი, გვალოთ ბატონ თემურ, ეს თქვენი პოზიცია, მე დავიტოვებ უფლებას და ნეიტრალურ შეფასებას მივცემ ამას, იმიტომ ამას ვაკეთებ მაყურებლისათვის. შეიძლება უფრო ადვილი იყოს ჩემთვის ეგეთი განცხადებების გაკეთება, რომ არა ამ პოზიციაში, რა პოზიციაში ამჟამად ვიმყოფები. მივდივართ იმ დასკვნამდე, რომ ვერ გაართვეს ხელმძღვანელობამ თავი, რომ არ ჩათრეულიყონ რუსეთის ინტერესის მოტივაციით ამ პროვოკაციაში, ასე ვთქვათ, რაც უფრო ნაბიჯ-ნაბიჯ საქართველოს აყენებდა უფრო მძიმე მდგომარეობაში. მე მინდა გკითხოთ, მაინც რა არის ჩანაფიქრი რუსეთის, რას გვეუბნებოდა რუსეთი? არის ესეთი მოარული ხმები დადის, რომ ჩვენ თავის დროზე შევსულიყავით SNG-ში, ეს იყო ესეთი რაღაცა ჯერ კიდევ ზედგამსახურდიას დროს იყო, შემდეგ იყო ისევ შევარნაძის დროს, აფხაზეთის მომენტში რომ ჩვენ დროულად არ შევყავით თავი SNG-ში და რომ არ შევედით SNG-ში, რუსეთი ესე იგი ნელ-ნელა გვაჭრიდა, ასე ვთქვათ, ტერიტორიებს და იზოლებულს ხდიდა, რომ ესე იგი მიიღო ის რისი მიღებაც მას სურდა.
შემდგომ ჩვენ უკვე ვიყავით SNG-ში, მაგრამ ეს არ აღმოჩნდა ის წერტილი, სადაც რუსეთის ესე იგი ზეწოლა შეჩერდებოდა და დაიწყებოდა ნორმალური ურთიერთობა ჩვენსა და რუსეთს შორის. ანუ რა არის ეს? რამ გამოიწვია რუსეთის ესეთი აგრესია და რა უნდა რუსეთს ჩვენგან? არა, მარტივი პასუხია, სანამ რუსეთს არ გაეცემა პასუხი, სანამ არ ეტკინება რუსეთს საქართველებისგან, მანამდე რუსეთი გააგრძელებს მტრობას. ანუ ის მისთვის უკრაინა ესე რომ ვთქვათ, მტრობა უკრაინის მიმართ იგივე ხარისხის აქვს, ოღონდ უკრაინის მიმართებაში ვერ ბედავს ის იმ ქმედებებს, რასაც საქართველოს უბედავს. რაც შეეხება აზერბაიჯანთან მიმართებაში, აქაც შიში აქვს, ანუ მეტი შიში აქვს აზერბაიჯანის, ვიდრე საქართველოსი. სამწუხაროდ საქართველოს სამივე კონფლიქტის დროს რუსეთმა მოახერხა საქართველოს პოლიტიკური ხელმძღვანელობის ნების გატეხვა და შესაბამისად გარანტია გააქვს, რომ ეხლა ჯარს წინ შენ ქვედანაყოფები ევძიან, ხოლო უკან ყავს ხელმძღვანელობა, რომელიც ან არ დაუგეგმავს, ან ვერ დაუგეგმავს და ესე შემდეგ, რა თქმა უნდა, უბედავ ამ სახელმწიფოს. ბელარუსთან მიმართებაში თუ საუბრობთ ბელარუსმა რომ დათმო რუსეთთან მიმართებაში, არც სახელმწიფოს არ დაუთმია, თუმცა არც ისე დახინებული პოლიტიკური ურთიერთობები აქვს რუსეთ-ბელარუსს ამ დროისათვის. ანუ მე ვფიქრობ, SNG-ში შესვლა, სხვა მიზეზები, რომელსაც თითქოს ნატოში შესვლა არ სურს ჩვენ და ესე შემდეგ, ეს არის მხოლოდ ესე ვთქვათ, გაფორმება, გაპიარება იმ კონფლიქტის, რომელიც რუსეთს საქართველოს მიმართებაში აქვს. რუსეთს ერთ-ერთი აწუხებს, ეს არის შელახული თავმოყარეობა, საჯირჟავო აბიდნა, რომელიც მათი ობივატელის ესე რომ ვთქვათ, მთავარი მახასიათებელია დღესდღეობით. ეხლა ვიღაცები ამბობენ, რა თქმა უნდა, დოსტოევსკის რუსეთი, მაგრამ უკაცრავად და დოსტოევსკის ის ადამიანები, რომელსაც დოსტოევსკის კითხულობენ რუსეთში, დღეს რუსეთს არ მართავენ. და მე ვიმახსოვს, რომ კარგად დიქანს ვერ მართავენ და ამ პრინციპით ეხლა, რა ვიცი, გოეთეს გერმანიაც არსებობს და შექსპირის ისიც, რა ქვია, დიდი ბრიტანეთი, ხო? ეს გამართლებელი საბუთი არ არის. დღეს რუსეთში არის პოლიტიკური ელიტა და კიდევ დიდხანს იქნება ესეთი პოლიტიკური ელიტა, რომელიც საქართველოს მიიჩნევს მტრად, არ შეწყვეტს საქართველოს წინამდე მტრულ მოქმედებას, მანამ სანამ კიდევ ხომ არ ეტკინება და თავის თავზე არ გამოცდის იმას, რომ საქართველოსთან ესე მოქცევა არ შეიძლება. სხვა ნებისმიერი, ეს არის უბრალოდ შენიღვა და პიარი და სხვა არაფერი. იმიტომ რომ იგივე პუტინს ჭირდება თავის ობილატოს აუხსნას, რატო არის განმეორებელი და მას ის ვერსად ვერ ახერხებს ამ თავის ესე რომ ვთქვათ დამტკიცებას იმისა, რომ ის ძალიან მაგარია. მაგალითად ბრეჟნევმა მონახა ესეთი ავღანეთი ეგონა, რომ ავღანეთში გაიგულაებდა და მას ჭირდებოდა თავისი მარშალობის იმ ორდენების გასამართლება და რაღაც ომი ეს პიროვნული მომენტი იყო. დაახლოებით ესეთი ორი მომენტი მუშაობს. ერთის მხრივ ის რომ ობივატელი და პოლიტიკური ელიტა ესია განწყობილი და მეორე მხრივ მხედართმთავარი, რომელიც ცდილობს თავისი პირველკაცობის გამართლებას სახელმწიფოში. ესეთი სახელმწიფოა ეს რუსეთი. არ მოქმედია სხვანაირად. ისე როგორც რუსეთის საბჭოთა კავშირი ფინეთის ომი, ხო? წესით არანაირად ზამთარში 40 გრადუსიან ყინვაში საბჭოთა კავშირის საბრძოლო მოქმედებები ფინეთში არ უნდა დაეწყო და არც არაფერი არ ჭირდებოდა ფინეთიდან, როგორც სტრატეგიული თვალსაზრისით, გარდა იმისა, რომ ჭირდებოდა ამ ქვეყნის დაპყრობა. არც ნატოში შედიოდა ის სახელმწიფო მაშინ და არც ის არის ღორეშობის ფინეთი ნატოში. ხო, და გერმანიასთან საბჭოთა კავშირის უკეთესი მეგობრული ხელშეკრულება აკავშირებდა ვიდრე ფინეთს. და ასე რომ იგივე უმიზეზოდ, ანუ ესე რომ ვთქვათ, რაიმე გარეგნული გამაღიზიანების გარეშე, მან დაიწყო ეს საბრძოლო ოპერაცია, ისე როგორც პოლონეთთან მიმართებაში. ფაქტიურად იქ მარტო გერმანიის თავდასხმა არ ყოფილა პოლონეთზე, ხო, სექტემბერში როდესაც დაიწყო საბჭოთა ჯარებმაც პოლონეთის საკმაოდ დიდი ტერიტორია 30%-მდე მოახდინა ოკუპაციასთან შეთანხმებით. ხო, გერმანია თქონდა გამყოფი ხაზი, მოლოტოვ-რიბენტროპის პაქტის საიდუმლო დანამატი, ზუსტად ის რუკაა, სადაც გავლებულია ის ხაზი, რომელიც იგივე გერმანიას უნდა დაეპყრო პოლონეთი და რომელიც აქედაც საბჭოთა კავშირი უნდა დაეპყრო, ხო? საბჭოთა კავშირი, სახელმწიფო რუსეთი, ეს სახელმწიფოა, რომელიც კიდევ ხომ აღიარებს მხოლოდ ძალას, აღიარებს მხოლოდ შიშს. ამიტომ, რა თქმა უნდა, ჩვენ უნდა გამოვიყენოთ ყველა პოლიტიკური ილეთი, ყველა ის ბერკეტი, რომელსაც იგივე ევროპული თანამეგობრობა ქვია, იგივე ამერიკა ქვია, მაგრამ აქ ძირითადი აქცენტი, ძირითადი ტვირთი უნდა იტვირთოს ჩვენმა მოსახლეობამ, რომელიც მზად იქნება იმისთვის, რომ რუსეთს გაუწიოს წინააღმდეგობა, რომელიც მზად იქნება აირჩიოს ისეთი მხედართმთავარი, უმაღლესი მთავარსარდალი, რომელიც მის ამ ბრძოლას უხელმძღვანელებს.